ყველა მოწმე არის ისეთი, რომელიც ადღაც ზოგი მოძრავი მანქანიდან ხედავს ინციდენტს, ზოგი 30-40 მეტრიდან და ვინმეს გადმოცემულს ან შორიდან დანახულს არ ხედავდნენ, ისინი უშუალოდ ხედავდნენ თუ როგორ მოხდა ამ პიროვნებების დაკავება და მათ დაკავების დროს გაუწიეს თუ არა რაიმე წინააღმდეგობა პოლიციის თანამშრომლებს. რომ ამოცნობაც კი შეუძლია იმ პოლიციელებისა, რომელიც ერთ-ერთი ძალიან აქტიურობდა და ითხოვდა ყველა დაიჭირეთ და მანქანაში ჩასვით, ძალიან ბევრი მოწმე აღნიშნავდა, რომ ეს რაღაც ტოვებდა ისეთ შთაბეჭდილებას, თითქოს ეს ყველაფერი წინასწარ დაგეგმილი და მომზადებული იყო და თუნდაც პოლიციელების გამოჩენამდე იქვე იყო რამოდენიმე ადამიანი, რომლებიც ეგრევე დაეცნენ გამოსულ კაფებარიდან გამოსულ ადამიანებს და მოხდა მათი მხრიდან ზეწოლა. წინა ხელისუფლების პერიოდში ძალიან კარგად ჰქონდა პოლიციას საპრობირებული ესეთი მეთოდი, როცა წინასწარ ახდენდა ხოლმე პროვოცირებას. შუა საუკუნეების მეთოდი უფროა ეს, როდესაც ოპონენტის ოჯახის წევრები მძევლად აყავს და ასეთ პრიმიტიულ სცენარს ადგენ, სადაც წინასწარ მოყავს პოლიციელები და არიან ჩასაფრებულები და კაფიდან გამოსული ადამიანები პირდაპირ დააკავეს ისე, რომ არანაირი ინციდენტი იქ შიგნით არ მომხდარა და დანაშაული არ მომხდარა. ეს მეტყველებს იმაზე, რომ ხელისუფლება არათუ ძლიერი არ არის, ძალიან სუსტია. ეს არის რეფორმირებული პოლიცია, რომელიც დგას და ერთმანეთისგან ვერ არჩევს დაზარალებული ვინ არის და დაზიანებული ვინ არის. ეს არის სამარცხვინო, რასაც ჩვენ ამ პროცესზე უყურებთ. თქვენ ვერ ნახავთ საქმეში ვერცერ თვითმხილველ მოწმეს, ვერცერ ადამიანს პოლიციელების გარდა, ვინც ითქვის, რომ დაკავებულებმა პოლიციას გაუწიეს წინააღმდეგობა. თუ კი ნაქეიფარი ადამიანების შელაპარაკებების გამო 6-დან 12 წლამდე ციხეები უნდა მისცენ, მაშინ მთელი საქართველო მამაკაცები განსაკუთრებით არიან ციხეში ჩასასმელები. აქ არის ცალსახა, რომ ეკა ბესელიას პოლიტიკური საქმიანობის გამო არის ანგარიშწორება მის მიმართ და პრაქტიკულად ოჯახის წევრები დაუპატიმრეს იმის გამო, რომ ეკა ბესელიამ თავის პოლიტიკურ საქმიანობას გადახედოს. ვერც გამომძიებელი, ვერც მოყვანილი მოწმეები ვერ ამბობენ თუ რაში ედებათ ბრალი ეკა ბესელიას ოჯახის წევრებს და სხვებიც, რომლებიც ხვერპლი არიან ამ სიტუაციაში.